მე ძირითადად ახალი ამბების გამოშვებებზე ვმუშაობ, თუმცა ჩემი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე მომეცა საშუალება, რომ წამოყვანა პოლიტიკური ток-შოუც და შესაბამისად ამ მიმართულებით დამეგროვდა გარკვეული გამოცდილება. გეტყვით, რომ ინტერვიუ არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ჟანრი ჩემს პროფესიაში, იმიტომ რომ განსაკუთრებული სიფრთხილე, სისხარტე, სასაუბრო ამბის გარშემო ყველა ნიუანსი შეცოდნა საჭირო იმისათვის, რომ მისი მოსმენა იყოს საინტერესო და რაც მთავარია, ბევრი ახალი ინფორმაციის დამტევი. პირველ რიგში კონკრეტულ თემასა თუ მოვლენაზე რესპონდენტის სწორად შერჩევა არის აუცილებელი, რადგან ის უნდა იყოს კომპეტენტური და გარკვეული კონკრეტულ საკითხში, რომლის უფრო მრავალმხრივად გაშლას ცდილობ. სწორედ რესპონდენტის შერჩევით იწყება ინტერვიუს დაგეგმვის და მასზე მუშაობის პროცესი. სწორად შერჩეული სტუმრები კი საინტერესო ინტერვიუს ჩაწერის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობაა, თუმცა ყველაზე მოთხოვნადი და თემასთან კავშირში მყოფი ან მოვლენის მთავარი მონაწილის შერჩევა და მისი დათანხმება არც თუ ისე იშვიათად კითხვების სწორი აქცენტებითა და ფორმულირებით დასმაზე არანაკლებ რთული ხდება. ყოფილა მაგალითად შემთხვევები, როდესაც საათებიც კი დამეკარგავს რესპონდენტთან ინტერვიუს შეთანხმებაში და მისგან თანხმობის მიღებაში. ასე დროს ბუნებრივია გეხმარება საკუთარი ჟურნალისტური უნარჩვევები და გამოცდილება და მაქსიმალურად ცდილობ დაარწმუნო რესპონდენტი, რომ ინტერვიუს ჩაწერა მისთვისაც არანაკლები მნიშვნელობისა, ვიდრე შენთვის. ასეთ ვითარებაში დამიშვა გამონაკლისები და ზოგჯერ წინასწარ მითქვამს, რომ თქვათ რესპონდენტს მის მიერ მოთხოვნილ საკითხებზეც ექნებოდა საუბრის საშუალება. იმიტომ რომ თანხმობის მიღების პროცესი ერთგვარ კომპრომისებს ეფუძნება და ჟურნალისტს უწევს რესპონდენტის მიერ დაყენებული პირობები და მოთხოვნებიც შეასრულოს გარკვეულწილად. ანუ ამ შემთხვევაში მთავარი ორიენტირი მის მიმართ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესია, რომლის დასაკმაყოფილებლად ზოგჯერ ჩვენ ჟურნალისტებს გვიწევს კომპრომისზე წასვლაც. ასე დროს დიდ როლს ასრულებს ჟურნალისტის, მოდით პირდაპირ თქვათ, გამოცდილება და ავტორიტეტიც, იმიტომ რომ მას უნდა ენდობოდეს რესპონდენტი და ზუსტად იცოდეს, რომ წვავე არასასიამოვნო კითხვებთან ერთად მას აუცილებლად მიეცემა საშუალება საკუთარი სათქმელის პოზიციის და აზრის სრულად გადმოსაცემად. როდესაც ინტერვიუსთვის იწყებ მზადებას, პირველ რიგში საკუთარ თავს უნებრივა უსვამთ შეკითხვას. რა არის ამ ინტერვიუს მთავარი მიზანი და ამოცანა? რას ელოდება აუდიტორია შენ მიერ რესპონდენტად შერჩეული ადამიანისგან და რისი გაგება სურს მას ყველაზე მეტად კონკრეტული ამბისა თუ მოვლენის გარშემო? თავისთავად საკითხისადმი ასეთი მიდგომა და საკუთარი თავისთვის კითხვების დასმა მიადულებს იმ მთავარი მიზნებისა და ამოცანების განსაზღვრას, რასაც კონკრეტული ინტერვიუ უნდა ემსახურებოდეს. მეორე, აუცილებელია სასაუბრო თემის ზედმიწევნით ცოდნა და ფლობა, ყველა ნიუანსში გარკვევა და წინასწარ განსაზღვრა იმ სავარაუდო პასუხების, რომლებიც შესაძლოა რესპონდენტისგან მიიღო. ალტერნატიული გზების ძიება კი წინასწარ იმისათვის, რომ სასრულო კითხვაზე მოიპოვო არა რესპონდენტისთვის სასურველი, ან ზოგადად არამედ შენთვის და მაყურებლისთვის საინტერესო და კონკრეტულ საკითხზე ორიენტირებული პასუხი, რომელიც რესპონდენტის პოზიციას სრულად ასახავს. შეკითხების წინასწარ შედგენა ჩამოწერას მე ყოველთვის ვეწინააღმდეგებოდი და ახლაც ამ პოზიციაზე ვარ, თუმცა ყოველი ინტერვიუს წინ მკითხულობ სასაუბრო თემისა თუ თემების გარშემო, არა მხოლოდ ჩემი სტუმრის, არამედ საკითხთან კავშირში მყოფი და საზოგადოებისთვის საინტერესო ადამიანების მოსაზრებებს, ვეცნობი თემის დეტალებს და გარკვეულ მონახას აუცილებლად ვადგენ. ანუ აქ გულისხმობ სასაუბრო თემების ჩამონათვალს, იგივე კონკრეტულ საკითხზე ციტატებსა თუ ამონაწერებს ამავე ადამიანის ან მასთან დაკავშირებული პირების გამოსვლებიდან. წინასწარ მოკლევითი სამუშაოების ჩატარება კი მეხმარება, რომ სხვადასხვა რაკურსით შევხედოთ თემას, რაც თემის ამ საკითხის სიღრმისეულად გაშლის საშუალებას მომცემს. ყველა ჟურნალისტისთვის ნაცნობი და ძალიან არასასიამოვნო პროცესია, როდესაც ხედავ, რომ რესპონდენტი დასმული კონკრეტული კითხვის იგნორირებას და საუბრის აბსოლუტურად სხვა მიმართულებით წაყვანას ცდილობს და დასმულ შეკითხვას თავს არიდებს. თუ ჩვენ ამ კომფორტს შევქმნით, რა თქმა უნდა, ინტერვიუ იქნება ინტერვიუსთვის, რომელიც ნაკლებად დაინტერესებს მაყურებელს, ეს კი ჩვენს მიზნებსა და ამოცანებში ნამდვილად არ შედის. როგორ ვიქცევით ასეთ დროს? ვერ გეტყვით, რომ ეს არის მარტივად დასაძლევი გარემოება, თუმცა საჭიროა უკვე
მთელი რიგი ჟურნალისტური უნარჩვევების გამოყენება. რა თქმა უნდა, ეთიკური ნორმებისა და ეტიკეტის დაცვით ვეუბნები რესპონდენტს პირდაპირ, რომ მან თემას გადაუხვია და სხვა მიმართულებით ცდილობს მის განვითარებას, რისი საშუალებაც არ ექნება. ასე დროს კითხვა სხვადასხვა ფორმულირებით შეიძლება დაისვას მანამდე, სანამ კონკრეტულად არ გაეცემა პასუხი უშუალოდ ჩვენ მიერ დასმულ კითხვას. თუ ამ შედეგს ვერ აღწევთ და რესპონდენტი ჯიუდა ცდილობს დიალოგის სხვა მიმართულებით წაყვანას, ასე დროს ჩვენი ამოცანა ხდება ამა თუ იმ თემაზე რესპონდენტის მსგავსი განწყობა დამოკიდებულების დემონსტრირება და პირდაპირი აქცენტირება და ხაზგასმა, რომ მას კონკრეტულ კითხვაზე პასუხი უბრალოდ არ გააჩნია. ესეც ერთგვარი პასუხი და პოზიცია. ზოგჯერ ასეთი დამოკიდებულების ნათლად გამოვლენა ბევრად უფრო კარგად წარმოაჩენს კონკრეტული რესპონდენტის დამოკიდებულებასა და პოზიციას ამა თუ იმ საკითხის მიმართ და ეს ბუნებრივია ხელს უწყობს მაყურებლების უკეთ გარკვევას ამბის არსში. როცა თემის დეტალებს ზუსტად ფლობთ და მოვლენათ ქრონოლოგიური განვითარება ზედმიწევნით კარგად გახსოვს, აუცილებელი არის უკვე დამაზუსტებელი შეკითხვების დასმა და რაც მთავარია, სრული მობილიზაცია იმისათვის, რომ სტუმრის არც ერთი სიტყვა ან აზრი არ გამოგრჩეს და ზოგჯერ სიტყვებს შორის პაუზა ან ქვეტექსტიც კი სწრაფად გაიაზრო. წამყვანის პასუხისმგებლობა მისი ყურადღების მიღმა არ დარჩეს ისეთი ფრაზა ან წინადადება, რომელიც შესაძლოა სრულიად ახალ და ინტერვიუში სასაუბრო თემაზე არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხის დასმას და მისი განვრცობის საშუალებას იძლეოდეს. ჩემს პრაქტიკაში მაგალითად ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც წინასწარ შედგენილი ჩარჩოდან სრულიად გადამეხვევია, რადგან რესპონდენტს მოუწოდებია ისეთი ინფორმაცია, რომელიც ამბის კიდევ უფრო სხვა მნიშვნელოვან და საკვაძო ელემენტებს მოიცავს. რაც მთავარია, ყოველ წამს უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ მივიღოთ რაც შეიძლება ბევრი ახალი ინფორმაცია სტუმრისგან, ის, რაზეც მანამდე არაფერი დაწერილა, ის, რაც მანამდე არავის უთქვამს, ის, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვან საკითხს აქტიურებს და ის, რაც შემდეგ შენ მიერ მოპოვებულ ექსკლუზივად იქცევა. როგორ ვიქცევით მაშინ, როდესაც რესპონდენტი არ იხსნება და უბრალოდ ცდილობს მოკლე, ტრაფარეტული, უინტერესო, ზოგადი პასუხებით შემოიფარგლოს? ესეც არანაკლებ რთული ამოცანა არის და ძალიან ხშირად ვაწყდებით ჟურნალისტები ამ პრობლემასაც. იმისათვის, რომ რესპონდენტს საუბრის სურვილი გაუჩინოთ, საჭირო არის რამდენიმე მიდგომის გამოყენება. პირველი, გვჭირდება რესპონდენტის ნდობა, რომ ის მისთვის სასურველ და კომფორტულ გარემოშია, რომ მას საუბრის და აზრის სრულად ჩამოყალიბება გადმოცემის საშუალება აქვს. ხანდახან ისეთი კითხვის დასმაც ან თემის წამოწევაც კი, რომელზე საუბარი ზუსტად ვიცით, რომ მის ინტერესებში ყველაზე მეტად შედის და ყოველ შეიძლება ამ საკითხებზე საუბარი მას ყველაზე მეტად უნდოდეს. ეს არის ერთგვარი დათმობა, კომპრომისი ჩვენი მხრიდან იმისათვის, რომ რესპონდენტს გაუჩინოთ, რაც მთავარია, საუბრის სურვილი და შემდეგ უკვე დიალოგს კვლავ მაყურებლისთვის საინტერესო მიმართულება მივცეთ. ასეთი ერთგვარი ჟურნალისტური ხრიკების გამოყენება აუცილებელია ზოგჯერ იმისათვის, რომ მიზანს მივახციოთ და მაყურებელს ინტერვიუ ბოლომდე ვაყურებინოთ. დიდი მნიშვნელობა აქვს კითხვის სწორად ფორმულირებას და დასმასაც. იმიტომ რომ შეკითხვა უნდა იყოს ლაკონიური, ზუსტი, საკითხზე ორიენტირებული და არც ერთ შემთხვევაში წინასწარ პასუხსაც არ უნდა მოიცავდეს. არის ზოგჯერ შემთხვევა, როდესაც კითხვის ჩამოყალიბება რთულდება, შეკითხვა უსასრულოდ გრძელდება და აქ უკვე იკარგება მთავარი. და რესპონდენტსაც უფრო მეტი საშუალება აქვს, რომ ერთ კითხვაში დასმული რამდენიმე თემიდან მისთვის ყველაზე სასურველი მიმართულებით განაგრძოს საუბარი. ეს ჩვენს ინტერესებში არ შედის. ამიტომ, როდესაც შეკითხვა ზუსტად და ლაკონიურად არის დასმული, მინიმუმამდე მცირდება იმის ალბათობა, რომ რესპონდენტი თემიდან გადახრევას მოახერხებს. ყველაზე მწვავე და უსიამოვნო კითხვაც კი, ჩემი აზრით, უნდა იყოს კორექტულად ჩამოყალიბებული და ფორმულირებული, რომ რესპონდენტი არ დაფრთხეს და საუბრის გაგრძელების სურვილი არ დაკარგოს. იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი, რაც ხელს უშლის რესპონდენტის გახსნილობას და მისი მხრიდან გულწრფელ და კონკრეტულ საკითხზე ორიენტირებულ საუბარს, ეს არის გარკვეულწილად დაძაბულობა და ეს არის იმის განცდა, რომ ის მისთვის არაკომფორტულ გარემოშია. შესაბამისად, ყველა ეს ბარიერი და ეს დაძაბულობა მაქსიმალურად უნდა იყოს მოხსნილი, რისთვისაც, როგორც ზემოთ უკვე აღნიშნეთ, შესაძლოა ზოგჯერ დაგვჭირდეს თემიდან გადახვევა, რესპონდენტისთვის სასურველ საკითხებზე აქცენტირება და შემდეგ ბუნებრივად ისევ იმ თემებზე აქცენტირება და ორიენტირების აღება, რომლებიც არის ინტერვიუს მთავარი თემა. რომ შევაჯამოთ, სიმწვავე
სიზუსტე და კორექტულობა, ეს არის კითხვების ფორმულირებისას სამი აუცილებლად დასაცავი პრინციპი. თუ გვაქვს დრო, საჭიროა მომავალი სტუმრის ფსიქოემოციური განწყობებისა და ხასიათის დეტალურად შესწავლაც, რაც ინტერვიუს კიდევ უფრო საინტერესო წარმართვის საშუალებას მოგვცემს. მე პირადად არასდროს ვერ იდები საკუთარი ემოციების ჩვენებას, რადგან ასეთი მიდგომა ინტერვიუს უფრო მეტ უშუალობას და გულწრფელობას ძენს. ანუ რესპონდენტმა უნდა იგრძნოს, რომ შენ მის ყველა სიტყვას ყურადღებით ისმენ და რაც მთავარია, გაინტერესებს, განიცდი, გაღელვებს ის თემა და საკითხი, რომელიც ინტერვიუსთვის შეირჩა. რა განსაზღვრავს კარგი ინტერვიუს? ანუ რამდენად ბევრი ახალი ინფორმაციის შემცველია ის? რამდენად საინტერესოდ და დინამიკურად წარიმართა საუბრის პროცესი? რამდენად გულწრფელი და კომპეტენტური იყო სტუმარი და რამდენად მოახერხეთ თემის ისეთი ნიუანსების წარმოჩენა რესპონდენტის მხრიდან, რომლებიც მანამდე აუდიტორიისთვის იყო სრულიად უცნობი?